რუსეთის ფედერაციიდან განხორციელდა საქართველოში ინტერპოლის ეროვნული ცენტრალური ბიუროს მიერ წითელი ცირკულარით საერთაშორისო ძებნაში ყოფი თურქეთის რესპუბლიკის მოქალაქის საქართველოში ექსტრადიცია. აღნიშნული პიროვნება იძევნებოდა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლის მეხუთე ნაწილითა და 123 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისთვის, რაც გულისხმობს ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევას, რამაც გამოიწვია ადამიანის სიცოცხლის მოსპობა და განსაცდელში მიტოვება. ამჟამად აღნიშნული პიროვნება მოთავსებულია საჯარო დასასრულების ნომერ 2 დაწესებულებაში.